ერთდროულად თანახმა. მთელი 100 წელი. მუდამ აქაც და იქაც. აი! ოპა, თოვლი იყო, მაგრამ არა ციოდა. ციდან მწვანე დოლარები წვიოდა. My way. სეზონის დასასრული განსაკუთრებული სტუმრებისთვის გვინდოდა, რომ განსაკუთრებული ადგილი შეგვერჩია. ეს არის წყვილების ისტორია, დღევანდელი გადაცემა, ეს არის სიყვარულის ისტორია. ვერცხლის ქორწილი, თუმცა ოქრო ჯობია ვერცხლის. 16 წელია ვართ ერთად. მაიკო შეირნობდა ფუნიკულორზე, პონჩიკებზე იყო ამოსული და 30 წლის იუბილე აქ გადავიხადოთ თაცმიდან. შენზე ლამაზი ვინას თქვა, ნატეხო ქარტეხილისო. მე როგორც ადრე მიყვარდი, ისე მიყვარხარ დღესაც. ჩვენ გემშვიდობებით სექტემბრამდე, დავივიწყარი თბილისოთი. ოთხშაბათს საღამოს 10 საათზე.